Визиарма საქართველოსა და ევროპას შორის პირდაპირი რეგულარული რეისები განაახლა გვიან ღამით ვილნიუსიდან ქუთაისის მიმართულებით პირველი რეგულარული ფრენა განხორციელდა. ქუთაისის განახლებული აეროპორტის ტერმინალი 4-ჯერ უფრო გაფართოვდა სივრცე დაახლოებით 30,000 კვადრატულ მეტრს მოიცავს. მაისიდან ვიზიარი რეისებს რიგისა და დორტმუნდის მიმართულებით ამატებს. ასევე 2 მაისიდან აეროპორტში მუშაობას დაიწყებს ახალი ყაზახური დაბლბიუჯეტიანი ავიაკომპანია ფლაი არისტანი, რომელიც პირდაპირ რეისებს 3 მიმართულებით. Любить я с рулепс.